είναι εκεί που θα συνειδητοποιήσει η Ευρωπαϊκή το που θα συνειδητοποιήσει η Κίνα με την Τβίλιση. Θα το δω λίγο ώρα που θα συνειδητοποιήσει η Ευρωπαϊκή το που θα συνειδητοποιήσει η Ευρωπαϊκή το που θα συνειδητοποιήσει η Ευρωπαϊκή το που θα συνειδητοποιήσει η Ευρωπαϊκή Μόγεστη, μέραν εις τάουαρ εμπτυχνέλη Αρτσίλ Τσχαμπερίτζε. Σα πέκμουρ το κλουμπίζε στάπονι, με κάρε ρουίν κουασχουάτζε. Ήσεμ το κουατσάω τα πτσία ουρί ούτευς, κάργιμ γομαρέ όβα. Τα άρα, άρα, χαρί τον Αρτσίλ, αξιόν εμστον τάμασίς τσέσ γονγάτζε. Ήσεμ δεκα πτσία ουρμα η τάμασα, ζάλιαν καργατ, γοργή Αρτσίλι, σέζ λο δάερτ, αμαγραμ κατά η πικρά, ελίαβα. Ήκουια μουτζίρι, άρα μεντεσιασουλί, γοργή Αρτσίλι, μεντεσιασουλί, δάρτμα. Κάργαρ γαϊτάμασες, θλίαρατας δάρτα μεντεσιασουλμα, δα μπουρτι ζεμπούνταν κατατσίτα. Σουρόπ μεντεσιασουλί δα τόρνικη αυτσία ουρι αριάν μπουρτάν, τσάμπα δουάλι, δάρτα, ζάλιαν σαχυπατο δάρτμα, δα. Άμας γάμο έχμα ουρα ζεσταπώντα, ζεσταπώντα γούσια μαρκή βάρτα κλουβί, δα ματκέστρομ. Κάτσι ρομελίτσα, αν δεν ινουεστιτσίας δεύς καρτούλ πέγβουρτσι, μη σεσάχεπ, εσέ αγδεβίτ λαβαράκες ουπλέβα, αρούντα κοντες, τα κυραβεύουλ μένεγερς. Ერთ-ერთი კლუბისას თუნდაც ის ჩემპიონობისთვის იბრძოდეს ეს კლუბი სხვას აღარ გავრცელდები აქ ძალიან სახიფათო შეტევა ზესტაფონელთა კარის მისამართი ახლა გადავრჩით უყურადღებოდ მაგრამ ჩავლილი მომენტია მენტეშაშვილი ონიანი ისე ონიანი შეიძლება დაარტყას დარტყმა ალბათ ჩაწოლა შეიძლებოდა შესრულებით თუმცა აქედან ცნელია განსაჯო ზუსტად Raman zilgze çavara burtma duals. Akeden ise çandarot itkos roçat zorilu komitsu deboda. Ak şey çoğala situasyon verget ki trahte ve federasyi saydze tavidan ugatsava duali Gorgiya şuyuma atsila gars. Ხონღაძეა ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ზესტაფონელთა რიგებში და თორნიკე გორგიაშვილი, რომელსაც ახლა აქვს ბურთი. გრიგალაშვილი თავად დაიძრა, მას კარგი დარტყმა აქვს, დაარტყა კიდეც, დვალს მოხვდა ბურთი და დარტყმა გარიდან. იან აფციაური მოაწვდის, ჩავიდნენ ცენტრალური მცველები. მთელი გუნდით იცავს თავს. დარტყმა კობახიძე ურტყამდა ზემოდან გადააცილა ბურთი. Επιζόδι τελ τσάντα κιδεύατς, ας έτσι το αλ νατλίου, ακ Γοργία σου να ούνα μη ούστρος, αν μπορείς. Βερσιές λο, πασίς γα κετέβα τα μάρτου ηλελεύει σε τέβαζε. Τα άρτχαμ σαλβάτ, τα άρτχα, τσάλιαν σάχι πατω τουρτχαμ τα έχλα. Αν ζορ σου χία σου ηλίδα μπορτή άτσι τα ροήνκο ασφάτζεις κά. Να σε λέει, αμή σου πλέβα, άκους με καρές, άρα εγώ σβούρτη μάναμ σάναμ, μας με το και άρα η τζούλεψ, αίγουανος δρόες, τσιδαόβα, άρα ρε, αμή σου εις, σάτζιμα το κακά πτυλός, უტევს მარტვილი, სახიფათო მდგომარეობა და კიდევ ერთხელ. და კონჩეტევა ტაპე, შემდეგ რიგალაშვილი. აი ნახეთ, ისევ ეს ტაქტიკა. კარგად ითამაშა ახლა ონიანმა, თავადვე დაიძრა, აქვს შანსი სწრაფად შეუტიოს რიგალაშვილი, უახლოვდება საჯარიმოს, გადააწოდა მუჯირს, მუჯირმა დაარტყა. Კარგი პოზიცია, შეიძლება ჩაწოდება და აგვიანა გორგიაშვილმა. ხონღაძე, აფციაური, გამოვიდა მეკარე შეროზია და ჯარიმა, ჯარიმა მაინც ვერ გაიტანა. Ამ ბევრია ბრაკი ორივე გუნდის გადაცემებში, აფციაური, თვალი, გრიგალაშვილი სახიფათო მდგომარეობა, დარტყმა არის! Мотивация არის ის რომ ასე ვთქვათ იბრძოლოს ჩემპიონობის პრეტენზიის მქონე გუნდთან. Სამწუხაროდ მეორე კანდიდატთან იშვიათად იბრძვიან ხოლმე. იბრძოდნენ ამ ჩემპიონატში
ვერაფერს ვიტყვი რატომ დვალი რიგალაშვილი უკაცრავად გორგიაშვილი დვალი საკიბათო მდგომარეობა დარტყმა შეროზია მითამაშა კარგად შემდეგ მუჯირი რიგალაშვილი დარტყმა აფციაური შეიძლება გადაცემის გაკეთება დვალი დარტყმა კარგი კომბინაცია წესია ფეხბურთში ბოლომცველმა ზურგი დგომა ესე არ უნდა ითამაშოს იმიტომ რომ ეს შეიძლება ძვირად დაუჯდეს გორგიაშვილი კარგი გადაცემა მუჯირი რიგალაშვილი დარტყმა კარში ონიანი მენტეშაშვილი ონიანი ისევ დაეცა ტემპი ისევ ჩადგა დაცვაში მარტვილის მერანი და ნელა მუტევს სტაფონი პოზიციურად ელიავა კარგი მდგომარეობა შეიძლება მუჯირმა დაარტყას დარტყმა და უფარეს შემდეგ აფციაური კარგი გადაცემა გრიგალაშვილი გასთან მეტოქეს მეორესაც საყიბადო მდგომარეობა დარტყმა მაშინ თუნდაც გრიგალაშვილი წამოდგა რაფერი სერიოზული და ახლა თორნიკე გორგიაშვილი მუჯირი დვალი საკიბათო მდგომარეობა იქვია გორგიაშვილი დვალი გაცდა მეტოქეს გადაწოდა გრიგალაშვილის დარტყმა დაცვის ცენტრი ონიანი და კობახიძე ნახევარ დაცვა ზურაბ მენტეშაშვილი თონიკე გორგიაშვილი ცენტრი თამაშობენ ოდნავ მათ წინ გახლავთ დავით მუჯირი მენტეშაშვილი 18 ნომერია გორგიაშვილი 9 და მუჯირი 23 ფლანგებზე მარჯვნიდან თორნიკე აფციაური ნომერი 55 და მარცხნიდან შოთა გრიგალაშვილი ნომერი 13 წინ ჯაბა დვალი ნომერი 11 ასეთია სესტაფონელთა შემადგენლობა ახლა აფციაური უტევს ძალიან სახიფათოდ კარგი გადაცემა მუჯირი შევიდა საჯარი მომედანზე გადაცემა დარტყმა და თორნიკე აფციაურმა გაუშვა რეალური შანსი სამომდე გაეზარდა ანგარიში მონღაძე მითამაშა არ არის თამაშის წესის დარღვევა აფციაური დაიძრა იქვია მუჯირი დვალი ციხსნება მუჯირს გადააწოდა კარგი კომბინაცია მუჯირი დვალი და მეკარე შეროზია კობახიძე აი დაუძახა ჭიაბრიშვილმა რაჟამაშვილს და რატი წინამძღვრიშვილს ყოველ შემთხვევაში ისინი მივიდნენ ახლა იქ სადაც მწვრთნელები არიან თუმცა ნახოთ ახლა როგორ გამიტარდება მოვლენები მუჯირი საჯარი მომედანზე გასთან მეტოქეს დარტყმა არ გამოუვიდა ძლიერი დარტყმა შარიქაძე ხონღაძე ძალიან კარგად გადაიტანა თამაშის აქცენტი მარჯვენა ფრთაზე შემდეგ ხონღაძის ფასი არ გამოვიდა ზუსტი თუმცა ხურთი მაინც მივიდა გორგიაშვილამ და შემდეგ დვალი გრიგალაშვილი დარტყმა არის მოგუნება შეძლო გრიგალაშვილი გუგუჩია გრიგალაშვილი ხონღაძე გალაღდა ზესტაფონი კომბინაციულ ლამას ფეხბურთს თამაშობს როგორც ჩვევიათ ახლა ხონღაძე უტევს შარიქაძე ჩართო შარიქაძეს კარგი დარტყმა აქვს სხვათაშორის ელიავა დვალი დამიზნებით ურტყავდა და აცილებს და იქ იბრძოლებენ ამ ბურთისათვის თუმცა დღეს ცენტრალური მცველები ზესტაფონისა ძალიან კარგად თამაშობენ ნახოთ ახლა რა იქნება კობახიძემ ითამაშა შეუშალა ხელი იობა აქეთ ელიავა არა შარიქაძეს გადასცეს შარიქაძემ გაისწორა და არტყა კიდეც ითხარით რომ ძალიან საყიფათო და ძლიერი დარტყმა აქვს შვილმა გაიტანა და ახლა კუთხურია ასიეს კობახიძე დვალი დარტყმა დღეს დვალს არ უმართლებს მხოლოდ მეორე ეტაპი გრიგალაშვილი კარგად ითამაშა შარიქაძე კარგი კომბინაცია შევიდა შარიქაძე ასწია კართან დვალი დარტყმა და ლავერ გაიტანა ჯაბადვალმა მეკარე შეროს და კარგი კომბინაცია გაითამაშეს ახლა გრიგალაშვილმა და შარიქაძემ და კარის წინ მარტო დარჩა ჯაბადვალი და მაინც დღეს მისი დღე არ არის ასე ვთქვათ ვერაფრით გოლი ვერ გაიტანა
აკარაზუსტად მოიგერიეს მარტვილელებმა ელიავა და ეუფლა შეუძლია დაარყას დაარყა კიდეც რეგოშეტი სურამენტეშაშვილია ბურთით შარიკაძე ამდენი მომენტი ალბათ უნდა გამოიყენო აუცილებლად ახლა დღეს კი არ აქვს ამას მნიშვნელობა მაგრამ უბრალოდ აი გრიგალაშვილი კარგად თამაშობს გასთან მეტოქეს შევიდა საჯარიმოში და დაარღვია თამაშის წესი ბახიძე ვერ მიწვდა ბურთს და ახლა დიდი ძალებით უტევენ. აი ნახეთ, უფრო მეტნი არიან საჯარიმოში. რუსთაველები დარტყმა. რა ეს 90-ე წუთი. მიიწურა. თუ არა. ამ შემთხვევაში ჯერჯერობით აქ საიტ ფეხბურთის ფედერაციის საიტზე ასე ჩანს რომ 90-ე წუთი მიიწურა, მაგრამ ჩვენი ტაბულა ჩვენებს თუ 5 წუთია ჯერ კიდე დარჩენილი. ძირითადი დროის დასრულებამდე აქ კი კვას ხვაძე. არა, არ გადასულა ბურთი თუ გადავიდა.